საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო 6 ნოემბერიც მოვიდა, რა თქმა უნდა საღამო 19:45 წუთი და ჩვენი ინტერნეტ პლატფორმა ეთმობა ძალიან მაგარ გათამაშებას მორიგ ტირაჟს მეგობრებო. 1970 წელს დაიბადა მსახიობი, ძალიან ნიჭიერი ამერიკელი მსახიობი იტან ჰოუკი, რომელიც ასევე მწერალიც არის, რეჟისორიც არის, პროდიუსერიც არის. ბოლო 20 წელია სხვადასხვა თეატრშიც გამოდის და პირველი მისი როლი იყო მხატვრულ ფილმში მკვდარი პოეტების საზოგადოება. პირადად მე ძალიან მიყვარს ეს ფილმი. ბოლო პერიოდში სერიალებისკენ გადავიდა, მოკლედ დღეს ითანის დაბადების დღეა, გულოცავთ მას, იგი 55 წლის გახდა. იტან ჰოუკის დაბადების დღესთან დაკავშირებით დავიწყოთ. ლოტო 535 ოქროს ბურთის 2500, აბა 73 ტირაჟი 190,000 ლარს 100 და კი არა და სადაც 191,000 ლარზე გადავა თქვენი ჯეკპოტი და 7,000 ლარზე მეტია მეორე კატეგორია. აბა დღეს ვნახოთ რა მოხდება. 3 2 1 ტრადიციულად. აბა ჰე! გუშინ გახსოვთ ოქროს ბურთმა რა ქნა, თუ რა თქვა, თუ კი არა და როგორ იყო. დღეს არ ვიცი მომისმენს თუ არა, მაგრამ დღესაც გვინდა ოქროს ბურთო, რომ აი ესე გაგვიგონო როგორც გუშინ და ამოფრინდე და ჩამოგვიფრინდე და შემდეგ უკვე ვნახოთ რა მოხდება. მოკლედ ხუთი ბურთი აუცილებლად იქნება და იქნებ ოქროს ბურთიც იყოს დღევანდელ გათამაშებაში. მე ძალიან გამიხარდება. პირველი ბურთი უკვე ჩამოგორდა და 2573 ტირაჟი გახსნა 24-მა მეგობრებო, პირველი ბურთი ცნობილი გვაქვს და აბა ნახოთ მეორე ოქროს ბურთი. აი 16 არის მეორე ბურთი მეგობრებო, 24 და 16 გვაქვს და აბა ახლა ვუთხრათ ოქროს ბურთო, მიდი. იომე, იბრძოლე, აი დღეს რაღაცა ეტყობა კარაქიანი პური არ უჭამია დილით ოქროს ბურთს, სამაგეროდ 29 ჭამა ნამდვილად ჩამოგვიგორდა, ჩაიც დაუყოლებია 29-ს და მესამე ბურთი ცნობილია, მეოთხე ბურთის ჯერია 21, არა, 12 ყოფილა მეოთხე ბურთი და აი 4 ბურთი უკვე ცნობილია, ეხლა ან ბოლო ბურთი, ან აბა ოქროს ბურთო, მიდი რა. დღეს ისე აღარ მოგისმენო როგორც გუშინო და სამაგეროდ 6-მა აგერ ვარ მე და ჩამოგიგორდებითო და ჩამოგვიგორდა 6-იანი, ხო 6-იანია, კი ბატონო. 2573 ტირაჟი და გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია მეგობრებო, წავიდა 24, 16, 29, 12 და 6. რა თქმა უნდა ტრადიციულად ლოტო.G მეგობრებო, როდესაც შედეგებს ველოდებით, ხვალ პარასკევია, ორი ლოტოს ამბავია და ლოტო.G-ზე სწორედაც რომ ამ ორი ლოტოს ბილეთები შეგიძლიათ შეიზიდოთ ონლაინ, სადაც არ უნდა იყოს და რა პლატფორმაც არ უნდა გქონდეთ, მთავარია ინტერნეტი იყოს და არ დაგავიწყდეთ ჩვენი YouTube გვერდის გამოწერაც. შედეგები დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ნახოთ აბა რა შედეგები იქნება. 767 გამარჯვებული მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამე კატეგორიაში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა. ასეთი ამბავი იყო დღევანდელ დღეს, ხوار პარასკევია და აბა ვნახოთ რა იქნება ხვალ, ყველას მოგება.